როგორ აამუშაო შენი იდეა, როგორ დაგეგმო შენი წარმატება, როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას, შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე. საღამოშიდობისა მოგესალმებით ყველას კონსმენტ რადიო იმედს მე ნინი ხუგაშვილი ვარ და პროდიუსერ ნატალია თეთრაშვილთან ერთად გთავაზობ გადაცემას PR ფორუმი. დღეს ჩვენი გადაცემა ეთმობა აბსოლუტურად განსხვავებულ და განსაკუთრებულ პროექტს ოცნების 7 დღე, რომელსაც ახორციელებს საქველმოქმედო ფონდი ცხოვრება მშვენიერია სპეციალურად ონკოლოგიურად დაავადებული ბავშვებისთვის, რომლებსაც რეაბილიტაციის ურთულესი პროცესის გადალახვა სწორედ ახლა უწევთ. დეტალები პროექტის შესახებ მოდით მოვისმინოთ დღეს ჩვენი სტუმრებისგან. ნინა პირმისაშვილი ფონდ ცხოვრება მშვენიერიას PR მენეჯერი და დედა თინა თინი, ბერი ანდრიას ფონდის ხელმძღვანელი. საღამოშიდობისა მოგესალმებით, უღრმესი მადლობა რომ აკეთებთ საოცრად კეთილშობილ საქმეს და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. საღამოშიდობისა მადლობა თქვენ. მერიდება დედა თინა თინთან, მაგრამ ალბათ უმჯობესია პროექტის PR მენეჯერისგან დავიწყოთ იმისთვის რომ საქმის დეტალებში გავერკვეთ კარგად. რას გულისხმობს პროექტი ოცნების 7 დღე? ნინა, რა არის მისი მიზნობრიობა და რატომ აირჩეთ სწორედ ეს პერიოდი დასახმარებლად? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება პროექტს, პროექტის ოცნების 7 დღე გულისხმობს ძალიან მარტივად რომ დავიწყოთ, ანუ 7 დღიან სარეაბილიტაციო და საინტეგრაციო ქმედებებს, აქტივობებს, რომლებიც ბერი ანდრიას ფონდის შვილობილებს ეხმარებათ საზოგადოებასთან ინტეგრაციაში, იმ რთული პერიოდის გადალახვაში, რომელიც მათ ქიმიოთერაპიის შემდგომ უდგებათ ხოლმე. სწორედ სახელიდან გამომდინარე, ძალიან მარტივად შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენი ფონდი ცხოვრება მშვენიერია ცდილობს ეს 7 დღე, რომელიც სპორტსა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით დაფინანსდა, ამ ბავშვებისთვის გავხადოთ საოცნებო, ძალიან ხშირად კარგად დადებითად გასახსენებელი და ვეცდებით რომ ამ 7 დღის მანძილზე მათ ყველანაირი ოცნება ავუსრულოთ. რა მოხდება ამ 7 დღის განმავლობაში მათ ცხოვრებაში? აქტივობები წინასწარ არის გაწერილი, ძირითადი ბირთვი, რაზეც აგებულია ეს პროექტი, ეს არის სპექტაკლის დადგმა ალისა საოცრებათა ქვეყანაში. პატარა ბენეფიციარები არიან მსახიობები, ამჯერად უკვე დაწყებულია რეპეტიციები, მე რამდენადაც მოგვს ინფორმაცია. მესამე დღეა უკვე პროექტი მიმდინარეობს, დავიწყეთ 14-ში და დღეს უკვე მესამე დღეა. ისინი გადიან რეპეტიციებს რუსთაველის თეატრში, საკმაოდ სწრაფად აითვისეს თავისი როლები და მოწონთ და განსაკუთრებით კოსტიუმებს რო ხედავენ ამაზე, შოქში ვარდებიან და ისეთი საყვარლები არიან ეს ყვავილების და ბუჩქების ფორმაში, ძალიან საინტერესოა. თან იცი რა არის ყველაზე კარგი, რომ ეს ბავშვები არიან ჩაკეტილები და ძალიან გახსნილად ურთიერთობენ თეატრის მსახიობებთან, უკვე რაღაცა კამერებსაც მიეჩვენენ, დღეს მაგალითად მიკროფონს დაატარებ და პატარა მეგიხელიდან არუშავდა, თვითონ წერდა თავის ბავშვებს და ძალიან კარგია და მათი ეს ყველა წუთი, რომელიც ბედნიერებას ანიჭებს, არის მნიშვნელოვანი და აისახება მათ ჯანმრთელობაზე, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური ფაქტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს. სპექტაკლის პრემიერა გაიმართება მოზარდ მაყურებელთა თეატრში, მადლობა მათ რომ დაუთმეს სცენა ამ ბავშვებს. ასაკი თუ შეიძლება რომ გითხრათ და რამდენი ბავშვია ამ შემთხვევაში ამ პროექტში ჩართული? კონკრეტულად ამ პროექტში ჩართული 10 ბავშვი, ყველაზე პატარა არის 4 წლის და ყველაზე დიდი არის 21 წლის. თუმცა რეპეტიციებში ჯერჯერობით მხოლოდ 8 ბავშვი გადის, იმიტომ რომ 2 ამჟამად ჯერ კიდევ კლინიკაშია და ქიმიოთერაპიის კურსს იტარებს. იმედი მაქვს რომ ხვალიდან უკვე შემოგვიერთდებიან ეს ბავშვებიც. აქვე მინდა აღვნიშნო გამომრჩა წეღან აქტივობების ჩამოთვლის დროს, რომ რეპეტიციების შემდეგ ყოველ დღე მათი გართობის მიზნით ხდება ესეთი რაღაცა. რეპეტიციიდან მიყვავს სხვადასხვა გასართობ ცენტრებში, მუშტაედის ბაღში ყავდა მაგალითად გუშინ, დღეს კინო რუსთაველში ყავდა და ძალიან დიდი მადლობა მათ, რომ გვერდში დაგვიდგნენ და ეს ყველაფერი გააკეთეს ყოველგვარი ფინანსების გარეშე და ჩაერთნენ ჩვენ ხელმოქმედებაში და იმედი მაქვს რომ მიბაძავენ მათ სხვა კომპანიებიც და გამოხმაურება მოყვება. ძირითადი მიზანი ამ პროექტის გამართვის არის რა? რისთვის აკეთებთ ამ პროექტს გარდა იმისა, რომ ცხოვრებას და იმ 7 დღეს უამაზებთ, რომლებიც მათ მთელი ცხოვრების განმავლობაში გაყვება ბუნებრივია. გარდა ამისა, ისინი არიან ჩართულები ძალიან საოცარ პროცესში, ასე ვთქვათ, ისინი ემზადებიან, რომ მათ მომდევნო ბენეფიციარებისთვის შეუგროვდეთ მკურნალობისთვის განკუთვნილი თანხა. ასეა? კი ბატონო, ასეა. ჩვენი პროექტის ძირითადი მიზანი არის თანხების მოძიება, თანხების მოგროვება. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდ თანხებს უკავშირდება თითოეული ბავშვის მკურნალობა. მართალია
ძალიან ბევრი ადამიანი უკვე გვეხმარება და მათ შორის სახელმწიფო სხვადასხვა ფონდები, მაგრამ ეს თანხები არ არის საკმარისი არასოდეს. იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი და იგივე ადამიანი მუდმივად მფარველობდეს რომელიმე ბავშვს ან თუნდაც მთლიანად ფონდს. მუდმივად გვჭირდება ახალი სახსრების მოძიება, ახალ კომპანიებთან ურთიერთობა და ამას შევძლებ მხოლოდ მაშინ თუ კი მათგან იქნება ინტერესი. აი ამ დაინტერესების მიზნითაც ეს პროექტი იქნება სახალისო, იმიტომ რომ როცა პრემიერაზე ჩვენ დავაპატიჟებთ და უკვე მოსაწვევები დარიგებული გვაქვს წარმომადგენლებს ბიზნეს სექტორიდან, წარმომადგენლებს მინისტრთა კაბინეტიდან, ჩვენ უფრო პირადად და ახლოს მივიტანთ მათ პრობლემას აი ამ უშუალო შეხვედრის დროს პრემიერაზე. და იმედი მაქვს, რომ ისინი აუცილებლად თავიანთ ყურადღებას გამოხატავენ ფინანსური მხარდაჭერითაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს ამ ბავშვებს. როგორ შეარჩიეთ დახმარების მიღები პირები, რა კრიტერიუმებით? ბავშვებს ბერი ანდრეას ფონდი კი ბატონო. ბერი ანდრეას ფონდი ეს არის ჩვენი ფონდის ბენეფიციარი, თითქმის ყოველთვის როცა რაიმე საქველმოქმედო ფონდი ცხოვრება მშვენიერი აკეთებს, რაიმე საქველმოქმედო აქტივობას, მივმართავთ ამ თანხებს მთლიანად ბერი ანდრეას ფონდის ბავშვებისკენ. იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან დღეისათვის უმძიმეს მდგომარეობაში. ყველაზე მეტად მათ ჭირდება დღეს ჩვენი თანადგომა, რომ გქონდეთ ხვალინდელი დღე. ხვალ თუ ისინი იქნებიან კარგად და ჯანმრთელად, შეიძლება ჩვენ დაგვჭირდეს მათი დახმარება და ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ დღეს მათ დასახმარებლად. ძალიან დიდი მადლობა. დეთინეთინ კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამომშვიდობისა ბერი ანდრეას ფონდის ხელმძღვანელი ბრძანდებით თქვენ. საიდან გაქვთ სია, ასე ვთქვათ, როგორ მოიძიებთ ამ ბავშვებს, როგორ გიკავშირდებიან, თქვენ თავად უკავშირდებით, როგორ ხდება კომუნიკაცია, რას აკეთებს ბერი ანდრეას ფონდი ამ ეტაპზე? მოგესალმებით, გმადლობთ მოწვევისათვის და თქვენს ყველა ერთ გულსვენელს ვესალმები. მშვიდობა მოგცეთ უფალმა. ჩვენს ფონდში მოხვედრა ძალიან ისეთი მარტივია და ვისაც სჭირდება, შეუძლია მოგმართოს. ჩვენ ესე ავტომატურად ხდებიან ჩვენი ფონდის ზრუნველობის ქვეშ ბავშვები, რომლებიც მოხვდებიან კიბოსკვლევის ცენტრში, არის ესეთი აბელოფის სახელობის კიბოსკვლევის ცენტრი, სადაც ეს ბავშვები მკურნალობენ. იქ თითეული ყოველი ახალი შემთხვევა, როდესაც შემოვა ბავშვი, მიკავშირდება თვითონ კლინიკა, ექიმი და მეუბნება, რომ ყავს კიდევ ერთი ახალი შემთხვევა. თუ სხვა კლინიკებშიც არიან ბავშვები და მკურნალობენ, მათი სურვილი არის და იქნება, რომ ჩვენმა ფონდმა იზრუნოთ მათი, არც მათ არ ვეუბნებით უარს, შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ, Facebook-ზეც გვაქვს ჩვენი გვერდი, იქ შეუძლიათ მოგწერონ, შეუძლიათ დარეკონ საინფორმაციო ტელეცენტრებში, მათი ყველა მიცი ჩემი ნომერი და ესეც მპოულობენ და ესეც გვიკავშირდებიან. რამდენი ბენეფიციარი ყავთ? ჩვენ ეთერს გარეთ ბევრი ვისაუბრეთ და მითხარით, რომ ეს სიტყვა არ გიყვართ, ისინი არიან თქვენი შვილობილები. დიახ, თუმცა სწორად ამბობთ, ანუ ესე რომ ვთქვათ, ბენეფიციარებად ითვლებიან, მაგრამ იმათ ეძახით ჩემ შვილობილებს, ისინი დედას მეძახიან. ამ ეტაპისათვის დღესდღეობით ვზრუნავთ 27 ბავშვზე. 27 ბავშვიდან სხვადასხვა დიახ, სოლიდური სიმსივნით ამათ აერთიანებთ მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ მათ აქვს სოლიდური სიმსივნე. ესეთი მცნება არსებობს ონკოლოგიაში და აი ამ დაავადების მქონე ბავშვები ზე ვზრუნავთ ჩვენ. 27 ვთქვი, აქედან 16 მკურნალობს, აქტიურ ქიმიოთერაპიას იტარებენ, ხოლო 11 ბავშვი ღვთისწყალობით და ექიმების დახმარებით არიან კონტროლზე, მათ ჯანმრთელობის მდგომარეობა უკეთესი არის, ანუ დაავადებამ უკან დაიხია და ჩვენ ვაკვირდებით, რომ არაფერი გამოგვეპაროს და აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესში. ამ პროექტს, რომელსაც ქვია ოცნების 7 დღე, მნიშვნელოვანია ის, რომ ბერი ანდრეას ფონდის დახმარებით არის სახლი გამოყოფილი, სადაც ეს ბავშვები ცხოვრობენ. და აღინიშნოს, რომ ეს სახლი არის ნაქირავები და ამაზე გაიცემის მეორე ნაწილში ვისაუბროთ, მაგრამ ეს სახლი არის გამოყოფილი იმისთვის, რომ პატარა მსახიობებმა, რომლებიც სწორედ ახლა არიან ჩართულები ამ პროექტში, ბენეფიციარებმა და იმ ბავშვებმა, რომლებსაც ჩაუტარდეთ უკვე ქიმიოთერაპიის კურსი და აქვთ რეაბილიტაციის საკმაოდ რთული პერიოდი, ერთად უნდა გადაალახონ, ცხოვრობენ ერთ სახლში და თქვენ უზრუნველყოფთ მათ ტრანსპორტირებასაც, კვებასაც, ფაქტობრივად ისინი არიან უზრუნველყოფილი პირობებით, რომელიც შეიძლება მათ დაჭირდეთ. ოღონდ მხოლოდ 7 დღის მანძილზე.
და რამდენ ხანს არის შესაძლებელი ამ სახლში გარდა ვთქვათ ამ პროექტში ჩართული ბავშვების ნებისმიერ მსურველს ვისაც არ აქვს დედაქალაქში საცხოვრებელი და მკურნალობს მათ თქვენ აძლევთ ხომ თავში საფერს აი ჯერ იმ პირველი საკითხი რაც თქვენ ახსენეთ მადლობა მინდა გადაუხადო ცხოვრება მშვენიერია აი თქვენ რო იკითხეთ რატო ჩვენ რო გვეხმარებიან მე ესე ვთვლი რომ ეს ჩემი შვილები უკვე მათი ბავშვებიც არიან ძალიან ესეთი ახლო და თბილი ურთიერთობა ჩამოუყალიბდათ და აი ცხოვრება მშვენიერიას დამფუძნებელი ბატონი ნიკა ესაკია რომელმაც აი როდესაც გაიცნო ჩემი ბავშვები თქვა რომ აი ისე ძალიან შეუყვარდა ეს ჩემი ბავშვები თქვა რომ ყოველთვის გააკეთებდა ჩვენთვის ყოველგვარ აქტივობას რასაც კი მოიფიქრებდნენ ამ ადამიანებმა ისეთი საინტერესო და ლამაზი პროექტი მოიფიქრეს და აი ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვის ესეთი კულტურული ღონისძიებების ჩატარება მათი ცხოვრების ხარისხის ამაღლება ძალიან მნიშვნელოვანია ეს ბავშვები ზოგიერთი ძალიან პატარა არის თეატრში საერთოდაც არ არის ნამყოფი ბევრი რამეს მოკლებულები არიან თავიანთი მძიმე მდგომარეობის გამო შემდეგ ოჯახებიც ვერ ახერხებენ ახლა როდესაც ესეთი რთული მკურნალობა და ის აქვთ ბავშვებს იმაზე სახსრები დახარჯონ რომ რაღაცით გაართონ ან რამე ესეთი სასიამოვნო სიურპრიზები მოუწყონ ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ფონდს და უმნიშვნელოვანესი დახმარება არის და მხარდაჭერა ჩვენთვის და ჩემი ბავშვებისათვის რაც შეეხება ჩვენ სახლში ცხოვრებას კი მხოლოდ ეს ბავშვები რა თქმა უნდა ამ სახლით არ სარგებლობენ ყველა 27-ვე ბავშვი სარგებლობს ჩვენი სახლით და ამ სახლში მათ აქვს სრული კომფორტი და იქ ყველაზე მთავარი ის არის რომ მათთვის იქ ყველაფერი უფასოა ბავშვი შემოდის სახლში ყვება იქ სახლში თუ რამე დაჭირდებათ აი პირადი ნივთებიც და ესეთი რაღაცებსაც კი ჩვენ ვუზრუნველყოფთ აბსოლუტურად ყველაფერი მათთვის უფასოა ესე იგი ძალიან დიდი მადლობა გაიცემაში რეკლამის დრო და რამდენიმე წუთში კვლავ ბრუნდებით დღე ეთერში დღეს ჩემ გაიცემის სტუმრები არიან დედა თინათინი ბერი ანდრიას ფონდის ხელმძღვანელი და ნინა პერმისაშვილი ფონდის ცხოვრება მშვენიერიას პიარ მენეჯერი იმ ფონდის რომელიც ახორციელებს პროექტს ოცნების 7 დღე დავბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები პიარ ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად საღამოშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ განვაგრძობ დღე ეთერში საუბარს მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს გაიცემაში პიარ ფორუმი საუბრობთ პროექტის შესახებ რომელსაც ქვია ოცნების 7 დღე მას ახორციელებს საქველმოქმედო ფონდი ცხოვრება მშვენიერია და ბენეფიციარი არის ბერი ანდრეას ფონდი რომლის ხელმძღვანელიც გახლავთ დედა თინათინი ის ჩემთან ერთად იმყოფება სტუდიაში სწორედ ახლა შემოგვიერთდით მათ შეგახსენებთ და ასევე ფონდი ცხოვრება მშვენიერიას პიარ მენეჯერი ნინა პერმისაშვილი კიდევ ერთხელ საღამოშვიდობისა მოგესალმებით და კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას იმისთვის რომ ხართ დღეს გაიცემაში სტუმრად მობრძანებულები 0901200 კიდევ ერთხელ გავიმეორებ 0901200 ეს არის ის ტელეფონის ნომერი რომელთაც შეგიძლიათ მინიმალური რამ გაიღოთ დარეკოთ და გაიღოთ დახმარება ონკოლოგიურად დაავადებული ბავშვების დასახმარებლად რა სჭირდებათ მათ ყველაზე მეტად და როგორ უნდა შევძლოთ მათი დახმარება ჩვენ ჩვეულებრივმა ადამიანებმა რა ტიპის მორალურ მხარდაჭერაზეა საუბარი რომელიც მათ დახმარებას გაუწევს ჩვენთვის ყოველგვარი დახმარება მისაღებია და მნიშვნელოვანი არის. ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავ, რომ არ მხოლოდ მატერიალური და ფინანსური დახმარება არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, თუმცა ესეც ძალიან გვესაჭიროება. მე ყველას ვეპატიჟები ჩვენ სახლში, ბერი ანდრიას სახელობის სახლი არის დიდ დიღომში, მირიან მეფის 26-ში. ყველა მსურველს შეუძლია მოვიდეს თუ გინდ გაუღიმოს ჩემს ბავშვებს და ერთი ლამაზი დღე აჩუქოს ამით, ჩაეხუტოს მათ, რაღაცა რა აქტივობაც მათ უნდათ ის შეუძლიათ განახორციელონ. ჩვენი სახლის კარები ღია არის ყველასთვის თანაბრად, შეუძლია ყველას მოვიდეს რა დროც არ უნდა იყოს, მოვიდეს და ნახოს. ჩვენთვისაც ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მე დამენახებია ადამიანებისათვის, სახელმწიფოსათვის რა უნდა იყოს ამ ბავშვებისთვის, რომ გავაკეთოთ არა მხოლოდ მკურნალობის, შემდგომი რეაბილიტაცია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს შემდეგ გამოიყენონ და ეს გახდეს აუცილებელი და რეზონანსული, ისევე როგორც ლეიკემია გახდა რეზონანსული, სოლიდური სიმსივნეებით დაავადებულ ბავშვები ცოტა ჩამორჩებოდნენ ამ ხრივ და არ იცოდა საზოგადოება მათ შესახებ. თუმცა ეს არის დაავადება, რომლის ხსენებაზეც ყველას
აქვს ერთნაირი გამომეტყველება ალბათ, ყველა არის შოკირებული, ყველა არის შეშინებული. ეს არის ალბათ მდგომარეობა, როდესაც თავად პაციენტს ასე მის ოჯახის წევრებსაც ჭირდება ძალიან დიდი თანადგომა და დახმარება, ფიქრობ ალბათ ფსიქოლოგის მიერ. ჩვენს ქვეყანაში სახელმწიფო შედის გარკვეული დოზით დაფინანსების საკითხებში, ხშირ შემთხვევაში სრულად დაფინანსებს. ამ თემაზე მოგვიანებით ვისაუბროთ თუ შეიძლება, მაგრამ ნაკლებად ექცევა ხშირ შემთხვევაში ყურადღება თავად ფსიქოლოგის დახმარების თემაზეც. ალბათ ეს გქონდა საკუთარ თავზე აღებული ეს მისია, მაგრამ სურვილის შემთხვევაში რომ გამოთქვა სურვილი, რამდენად აქვთ მათ საშუალება მოვიდნენ გულისხმობ იგივე ფსიქოლოგებს და აბსოლუტურად უსასყიდლოდ საკუთარი ნებით ჩაუტარონ მათ კონსულტირება. კი, როგორ არის ჩვენთან მოდიან, ყავს ადამიანი, რომელიც ყავს მასწავლებლები, მოხალისეები, რომლებიც მოდიან და ბავშვებს ამეცადინებენ. ყავს მხატვარი მოხალისე, ქალბატონი, რომელიც მოდიოდა და ჩვენ ბავშვებთან ერთად ხატავდა და ასწავლიდა მას. აი ხა დამიკავშირდა ამის წინ სამწუხაროდ აღარ მახსოვს სახელი. მითხარ რომ მოვა და ჭადრაკს ასწავლიდა. ყველას შეუძლია მოვიდეს, რაც შეუძლია ამით დაგვეხმაროს. არ არის აუცილებელი ხა ადამიანმა დამილიკა მითხარ რომ თანხები არ აქვს, მაგრამ შეუძლია რაღაცა გააკეთოს. მე ვუთხარი ძალიან გვიხარეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის მისი თანადგომა და დახმარება. იმიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი რომ თუ გინდა ინფორმაცია მეტი ექნებათ ამ ბავშვების შესახებ, არ იქნება ეს ბარიერი, არ იქნება ჩიში. ჩემი ბავშვები არიან სიცოცხლით სავსენი. იცით, ჩვენ სახში სიკვდილს არ ვებრძვით, ჩვენ ყოველი დღისათვის, ყოველი წუთისათვის ვიბრძვით სიცოცხლისათვის და სიცოცხლე ჩქეებს ჩვენთან. არავის არ დააბრკოლებენ ეს ბავშვები, პირიქით შეგაყვარებენ სიცოცხლეს და ცხოვრებას. აი ყოველი წამის დაფასებას გასწავლიან. და ჩვენ საუბრობთ ფინანსების თემაზე, თუ შეიძლება ამ კუთხითაც მივაწოდოთ საზოგადოებას ინფორმაცია. ყოველთვის ცნობილია, რომ ასეთ შემთხვევების დროს, რომელიც ეხება სოლიდური სიმსივნეების თქვა მკურნალობას, იქნება ეს ოპერაციული ჩარევა თუ მედიკამენტური, გარკვეული დოზი ჩემთვის სახელმწიფო ვალდებულებების თვალსაზრისით. თქვენ რას აკეთებთ, რა საჭიროება დგას, რა კუთხით უდგახართ მხარში ამ ბავშვებს? სახელმწიფო პროგრამა ითვალისწინებს სოლიდური სიმსივნით დაავადებულ ბავშვებთან მიმართებაში 70%-ს აფინანსებს. ეს საქართველოს ფარგლებში როცა ხდება მკურნალობა, ხო? 70%-ს აფინანსებს, ხოლო ის დარჩენილი 30%, რაც უნდა გადაეხადა ოჯახს, იმას იხდიდა ბერიანდრიას სახელობის ფონდი. აგრეთვე ბერიანდრიას სახელობის ფონდი იხდიდა მედიკამენტების სხვაობასაც ზოგიერთ შემთხვევაში აბსოლუტური ნული არის ბავშვის მედიკამენტების თანადაფინანსება, მაგრამ ზოგ შემთხვევაში არის. და აი ყველაზე დიდი ციფრი შემიძლია გითხრათ, რომ ერთ ბავშვზე ქონდა გადასახდელი 400 ლარამდე, ეს იყო ყველაზე მაქსიმალური, რაც იყო თანადაფინანსება. ეხლა შეიქმნა პრემიერის ინიციატივით სოლიდარობის ფონდი, კარგად იცით, სექტემბრიდან დაიწყო ამ ფონდმა არსებობა, ჩამოყალიბდა და ქალბატონი მარიამ ჯაში უდგა სათავეში ამ ფონდს, არაჩვეულებრივი ადამიანი, ძალიან დიდი მადლობა მინდა მას გადაუხადო. ეს ფონდი იღებს თავის თავზე და ბავშვებს აფინანსებს უკვე საზღვარგარეთ, აი როდესაც ჭირდებათ ბავშვებს ძვლის ტვინის ტრანსპლანტაცია, ძალიან ძვირი არის მის ღირებულება, სხვადასხვა ოპერაციები. ჩემი ბავშვებიც დააფინანსა ამ ფონდმა. უკვე ჩვენ ნაკლები თანხები გვჭირდება ამ მხრივ, რაც ქვია, რასაც მკურნალობის დროს ესაჭიროებათ ბავშვებს, ეს სრულად ჩვენ ამაში გვიდგას გვერდში სოლიდარობის ფონდი და ჯანდაცვის სამინისტრო, ანუ ამ თანხებს იღებენ თავიანთ თავზე. ეს არის პირველი ნაწილი, აი ამ სრული პაკეტი რო შევთავაზოთ ბავშვებს, ეს ორ ეტაპად იყოფა. აი პირველი ეტაპი არის ეს და ამას აფინანსებენ ეს ადამიანები და ეს ორგანიზაციები, მაგრამ არის კიდევ შემდგომ მეორე, აი რასაც ვაკეთებთ ჩვენ ბერიანდრიას ფონდი, ჩვენი ფუნქცია მაინც არის და დარჩა და მნიშვნელოვანი არის. ანუ ეს არის იმ მედიკამენტების სხვაობას ჩვენ ვაფინანსებთ, როდესაც სასწრაფოდ ესაჭიროება ბავშვს კვლევა და მაშინათვე უნდა გადავიღოთ, მქონდა რამოდენიმე შემთხვევა, რომ ბავშვი უცებ დაკარგა გრძნობა და უნდა გადაგვეყო მაგნიტორეზონანსული კვლევა და ამისათვის დრო არ ყოფნიდა ჩვენ ვინმესთვის მიგვემართა, განეხილათ, კომისია შემდგარიყო და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ თანხები აუცილებლად გვესაჭიროება, რომ ესეთ შემთხვევებში ჩვენ გავცეთ მაშინათვე დაუყოვნებლივ და ბავშვმა მიიღოს ის დახმარება, რაც მას იმ მომენტისათვის ესაჭიროება. სახლში რა თქმა უნდა, სახლის ქირაც ჩვენი გადასახდელი არის და ამას ბერიანდრიას ფონდი უზრუნველყოფს, სადაც ეს ბავშვები რეაბილიტაციას გადიან. ანუ ჯერ რეაბილიტაცია ისევ და ამ ბავშვების ოჯახების
თანხების თანადგომა არის ბერიანდრიას ფონდის მოვალეობა, ესე ვიტყოდი და ამისათვის გვჭირდება ჩვენი ხეთ თანხები და სხვადასხვა პროექტებს ვგეგმავთ და რომ აი ამ პროექტები ჩემოვიდეს რაღაც გარკვეული ნაწილი თანხებისა ჩვენ 4 თვის თანხა გვაქვს ხოლო დარჩენილი სახლის ქირას და რაცაც ჩვენ ვაკეთებთ ის რო გვეყოს და 4 თვის შემდეგ ჩვენ დავრჩებით გარეთ თუ ამიტომ ძალიან არ მოვიმომქმედეთ ვარ დაგვიდგება გვერდში საზოგადოება. საზოგადოების მხარდაჭერას და საზოგადოებას აქვს ძალიან დიდი ძალა, ამიტომ მე იმეც ვიტოვებ, რომ დახმარება, რომელიც თუნდაც ბინის ქირის გადახდეს, უნდა მოხმარდეს და ეს იქნება ფინანსური დახმარება, აუცილებლად გაიღებენ ისინი. რეკვიზიტები ბუნებრივი არსებობს და თქვენ შეგიძლიათ, რომ ბერიანდრიას ფონდის Facebook-ის გვერდზეც მოიძიოთ ეს ინფორმაცია და უკავშირდეთ დედა თინათინს და მისგანაც მიიღოთ ამის შესახებ ინფორმაცია. რა საშუალებები არსებობს დასაკავშირებლად? მათთვისაც გაუჩნდება დახმარების სურვილი. აი, შეუძლიათ ჩემს ტელეფონზე დაგვირეკონ, Facebook-ზე თვითონ ისე მიპოვონ თინათინი ბერიანდრიას დედა, ესე Facebook-ი ჩემი პირადიც მაქვს, ფონდის გვერდიც გვაქვს Facebook-ზე და შეუძლიათ ნომერსაც გამოაცხადოთ. გავუკავშიროთ ნებისმიერი ქსელიდან 0901 200 120. დიახ. როდისთვის იგეგმება პრემიერა მოზარდ მაყურებელთა თეატრში ნინა ამ ბავშვების მონაწილეობით და ხომ არ იქნება ის განმეორებით კიდევ თუ მხოლოდ ერთი დღის განმავლობაში გაიმართება? პრემიერა 21 ოქტომბერს იგეგმება დუმბაზის თეატრში. გამეორებით მე ვფიქრობ რომ არ იქნება, იმიტომ რომ ამ ბავშვებისთვის გამოყოფილი თანხა რაც იყო სამინისტროს მხრივ ეს 7 დღეზეა გაწერილი და 21 ოქტომბერს სრულდება სამწუხაროდ. თუ რა თქმა უნდა იქნება ინიციატივა სხვადასხვა კომპანიებიდან ან თუნდაც ისევ მთავრობის მხრიდან და გვექნება იმის საშუალება რომ ამ ბავშვებს კიდევ გავუგრძელოთ და გავუხანგრძლოთ ეს წუთები და თუ იქნება ინიციატივა რომ თვითონ თეატრმაც ისევ უფასოდ გამოგვიყოს ეს სცენა, რა თქმა უნდა ჩვენ უარს არ ვიტყვით და არანაირ დახმარებაზე არასდროს არ ვიტყვით უარს. თითოეული გადმორიცხული ერთი ლარიც კი, აი ეხლა რა ნომერსაც აცხადებთ. უნდა ჩავთვალოთ, რომ არის ჩვენს მიერ მიცემული შანსი ამ ბავშვებისთვის, რომ ხვალინდელი დღე გქონდეთ. თქვენთან რომ მოდიოდი სხვათა შორის ჩემმა ძმამ მომიყვანა და მისმა მეგობარმა და ჩემ ძმას ეკითხებათ, მეგობარი რა თემაზე უნდა ილაპარაკო დღეს გადაცემაში და ძალიან მესიამოვნა ჩემი ძმის პასუხი. აი იმ თემაზე უნდა ილაპარაკოს, რომ ჩვენ როცა ჯიბეში 100 ლარი გვიდევს და 100 ლარს გასართობად ხარჯავთ, 5 მაინც გადავურიცხოთ ამ ბავშვებს, რომ ხვალ ისინიც გაერთონ. ამიტომ ეს ვიფიქროთ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მაწუხებს ეს თემა, რომ ჩართულობა არც თუ ისე დიდია საზოგადოების მხრივ. იმიტომ ხომ არა რომ მათ აქვს ნაკლები ინფორმაცია თავად ამ დაავადების შესახებ. კი მე ვთვლი რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რის გამოც არ ხდებოდა ამ ბავშვების დახმარება საერთოდ არ იცოდა საზოგადოებამ. რაც ლეიკემია იყო ძალიან წამოწეული და ბადრი პატარკაციშვილის მეთაურობით ამ ადამიანმა ძალიან დიდი საფუძველი ჩაუყარა და ეს ბავშვები გახადა ძალიან რეზონანსულები და შემდგომ ძალიან ბევრმა ადამიანმა კიდევ აიტაცა ეს თემა და ძალიან ბევრი და დიდი სიკეთე გააკეთეს და ხოლო მათ გვერდზე ჩემი ერთ-ერთი ბავშვი ესე ვიტყვი პატონ თქვა ერთ-ერთ გადაცემაში რომ ლეიკემი დაავადებული ბავშვების ჩრდილში იყვნენ ისინი ყოველთვის და ეს ბავშვი უკვე 10 წელია მკურნალობს მე 11 წელიწადია და ყოველთვის ძალიან მძიმე არის როდესაც უყურებდი და ჩვენ თვითონ რატო გაგვიჩნდა ჩვენ მამა ანდრიამ გთხოვა თვითონ ამ ფონდის ჩამოყალიბება სანამ ამ ქვეყნად იყო ასე დაგვავალა და დაგვიტოვა კურთხევა ესეთი რომ ფონდი არ უთქვამს ჩვენ გვითხრა რომ ხო არ მიატოვებთ ამ ბავშვებს ხოლო როდესაც ქველმოქმედებას ეწევი და ეს რაღაც ჩარჩოებში ხო უნდა ჩამჯდარიყო და ამიტომ ჩვენ დავარცეთ ფონდი მისი სახელობის და მასაც ამაზე ეთკინა გული როდესაც ჩვენ მიწექით ონკოლოგიურში წელიწად ნახევრის მანძილზე ჩვენ იქიდან არ გამოსულ ვარ და წელიწად ნახევრის მანძილზე მხოლოდ 2 მნახველი ყავდა იმ ბავშვებს რომ ვინც მოვიდა მათ სანახავად და ეს იყო ძალიან მძიმე ხოლო როდესაც უყურებდი ტელევიზიით რომ იაშვილის კლინიკაში რიგი იდგა
ერთი გამოდიოდა, მეორე შედიოდა, გული რა თქმა უნდა წყდებოდა თან ბავშვებს და მე მადლობელი ვარ. ეს მხარდაჭერა არის მნიშვნელოვანი, რომ აი იცოდეს ყველა ადამიანმა, რომ ლეიკემი დაავადებული ბავშვების გვერდზე არიან სოლიდური სიმსივნით დაავადებული ბავშვები და მინდა გითხრათ ამათი ხვედრი უფრო მძიმე, უფრო რთული არის, ტკივილებით ძალიან მძიმე აქვთ და სამწუხაროდ პროცენტულად ძალიან მძიმე გვაქვს ლეტალობას და მორჩენის შანსები, ესე ვიტყოდი მაგრამ დროული მკურნალობის ფინანსების დროული არსებობის მოძიების შემთხვევაში კი რა თქმა უნდა სხვანაირად მართლა ვერ ვიარსებებდი და ჩემთვის ძალიან დიდი ნუგეშია გამოჯამთელებული ბავშვები და როდესაც ეგული მტკივა ხოლმე და ცუდ დღეში ვარდები და მე 42 ბავშვი გარდამეცვალა აი უცებ გამახსენდება ის ბავშვები რომლებიც არიან კარგად რომლებთანაც დაიხია უკან დაავადებამ და აი იმხელა სტიმულს მაძლევენ რომ აი ყველა ბავშვისათვის ყოველი წამი ძალიან მნიშვნელოვანი არის და ჩვენ ყველა ერთად საზოგადოების ვალია ესე ვიტყვი მეც არ წარმომედგინა და არ ვიცოდი თუ ესეთი ბავშვები იყვნენ არსებობდნენ და ესეთი ტკივილებით მით უმეტეს სანამ ჩემს შვილს არ დაემართა ესე დაავადება მანამდე ლაღი და მშვიდი ცხოვრებით ცხოვრობდით და მე ვწუხვარ და ძალიან გული მტკივა ამის გამო და ამიტომ მე ვერ ვიტყვი რომ ეს იმის ბრალია რომ არ უნდათ ჩვენი დახმარება ეს იმის ბრალია რომ არიციან ადამიანებმა თუ არა მგონია რომ ვინმემ დაიშუროს ამ ბავშვების დახმარება ერთია ფაქტის წინაშე გავარც რომ ხშირ შემთხვევაში სკეპტიკური დამოკიდებულებაა თავად საქველმოქმედო ფონდების მიმართაც იმიტომ რომ ხშირად არამიზნობრივად იხარჯება თანხა ხშირად საერთოდ არ მიდის ბენეფიციერებამდე ის არსებული დახმარება რომელსაც საზოგადოება გაიღებს ალბათ არის სკეპტიკური დამოკიდებულების ნამდვილად არის და იცით რა არის აი მე ძალიან გამიხარდება თუ რაღაცნაირად იქნება მონიტორინგი ვინმე შეამოწმებს რაღაც ჩამოყალიბდება რომ აი გამოიხშიროს ესეთი ფონდები იქნება ძალიან კარგი მეც მერიდება იცით უკვე ვერსად ვერ დავდივარ და ვერავის ვერ ვთხოვ ვერავის იმდენად ყოველ ნაბიჯზე ყველგან მათხოვარი არის და ყველა მე უკვე ძალიან მცხვენია და ვერ მივდივარ ადამიანებთან და ვერაფერს ვერ ვთხოვ, თუმცა ჩვენ არასდროს არც ქუჩაში არ გვიმათხოვრია, თუმცა იყო ბევრი შემთხვევა, რომ ბერი ანდრიას ფონდის ყუთებით დადიოდნენ, მაგრამ ჩვენ არასოდეს არც სახლებში არავის არ ვაკითხავდით და არც ქუჩაში ყუთით არ მდგარა ბერი ანდრიას ფონდი, ესე შემოწირულობას არ აკროებს. ვისაც აქვს სურვილი, შეუძლია მოვიდეს სახლში, გვაქვს ანგარიში, შეუძლიათ იქ ჩარიცხონ და მოვიდნენ და პირდაპირ ნახონ, რას ვაკეთებთ და რაში იხარჯება ყოველივე თეთრი. არის აბსოლუტურად გამჭირვალე ჩვენი. 2 წუთი გვაქვს დაახლოებით გადაცემის დასრულებამდე დარჩენილი და დაუბრუნდეთ პროექტს ოცნების 7 დღე, რომლის განხორციელებას თავის თავზე აიღო შექმნა, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა რეჟისორმა ანა დოლიძე. ყოველგვარი ფინანსური უზრუნველყოფის გარეშე და ასევე საზოგადოებისთვის ცნობილი პირები საკუთარი ინიციატივით დაუდგნენ ამ ბავშვებს გვერდით. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი თეთრი გაიღოთ მათ დასახმარებლად დაუდგეთ მორალურად გვერდში, იმიტომ რომ არ ვიცით ხოლ ჩვენ რა გველოდება. თუნდაც მხოლოდ ამიტომ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ ალბათ. დედა თინათინი, ბერი ანდრიას ფონდის ხელმძღვანელი ნინა პირმისაშვილი, ფონდ ცხოვრება მშვენიერიას პიარ მენეჯერი. ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი და გადაცემის მიწურულს რეზიუმეს სახით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. გაიხარი თუ ყველას უსურებ ჯამრთელობას, უფალმა შეგიწყალოთ, დაგიფაროთ და ყოველივე თეთრი შეიწიროს უფალმა თქვენს ოჯახების სასიკეთოთ და ამ ბავშვების სასიკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და წინასწარ მინდა კიდევ მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებიც ამ გადაცემის შემდეგ დაინტერესდებიან და გამოგვეხმაურებიან და მოგვიანებით მინდა მივულოცოს უყალა სვეტი ცხოველი. სვეტი ცხოვრება. უღრმესი მადლობა საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე და იმედს ვიტოვებ, რომ ამ პროექტის დასრულების შემდეგ ნამდვილად გახდება იმ თანხების მოძიება და თავის მოყრამ თანხებისთვის შესაძლებელი, რომელიც უკვე შემდგომ პერიოდში დააფინანსებს იმ ხარჯებს, რომელსაც სოლიდარობის ფონდი და სახელმწიფო პროგრამა არის თვალისწინებს გარდა ამისა, როგორც უკვე აღნიშნეთ, იმ პაციენტებისთვის, რომლებსაც თბილისში არ აქვთ საცხოვრებელი დედაქალაქში, მაგრამ ისინი აუცილებლად საჭიროებენ მკურნალობას დედაქალაქში, მათთვის ბინის უზრუნველყოფა შეუძლებელი გახდება 4 თვის შემდეგ, ამიტომ თქვენ გაქვთ შანსი გააკეთოთ სიგეთე. უღრმესი მადლობა, გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით ბედნიერად. როგორ აამუშაო შენი იდეა?
როგორ დაგეგმო შენი წარმატება. როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას. შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე.